Isi qolas მოგესალმებით და მადლობა ღმერთს რომ ეს შეხვედრა შედგა. ირაკლის ულოცავ რომ ესე იგი ამდენი მოსწავლე ყავს და ამდენი ადამიანი არის ჩართული მართლაც საღვთო საქმეში. ხო ისმის ჩემი ხმა, უკან ისმის? აწევა შეგვიძლია თუ არის. ხო, ისმის. მე ვარ დეკანოზი ბასილი. ფერისცვალების ტაძარში მსახურობ ქალაქ გორში და სოფლებში მსახურობ ქერეში და ფლავში და რა ვიცი რა შეიძლება გითხრათ ჩემს ეს ჩემი ოჯახის წევრები არიან მეუღლე და შვილები ნათლიაც ოჯახის წევრია თავისთავად ცხადია სხვადასხვა ნათელ მირონობითი ნათესაობა მეცხრე ნათესაურ ხარისხამდე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ აი მათ თავმოვლებს შორის ქორწინებაც კი არ შეიძლება. შედარებისთვის რო ვთქვათ, სისხლით ნათესაობის შემთხვევაში მეშვიდე ნათესაურ ხარისხამდე არ შეიძლება. ესმით აი აქ საუბარია უშუალოდ ნათლიასა და ნათლულის შთამომავლებს. ისე რომ არ არის ეს ნაკლები ნათესაობა ვიდრე სისხლის მიერ. ამისი თქმა მინდა. რა ვთქვათ, პირდაპირ თქვენ შეკითხვებზე გადავალ მაშინ, იმიტომ რომ თქვენი ინტერესი რაც არის, მე შევეცდები ის დავაკმაყოფილო. მე არ ვიცი რამდენად გამართულად და დამაკმაყოფილებლად ვიტყვი მას, რაც აქ წერია შეკითხვები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მცდელობას არ დავაკლებ და ნახოთ რა გამო. როგორ უნდა იცხოვროს ქრისტიანმა? მე თან მაინტერესებს თქვენი აზრებიც, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა იცხოვროს ქრისტიანი. მოდი ჯერ ის თქვათ, ვინ არის ქრისტიანი, ვის შეიძლება ქრისტიანი ეწოდოს საერთოდ. შეგიძლიათ რომ ითხრათ? ხო დაგწოთ ნება მასწავლებელმა რომ თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ. კი, აი თანახმა. შეგიძლიათ მითხრათ, აი ვინ დადის ტაძარში მაგალითად, ვინ ცხოვრობს ეკლესიურად? არის ასეთი აქ ვინმე? თუ არა? როგორ? არა, თქვენ შორის არის ასეთი, რომ ვინც ეკლესიურად ცხოვრობს. ეგ მაინტერესებს. არის და ვინ არის აბა სტიქარის? აბა, აი შეგიძლია რომ გითხრა, ვის შეიძლება ეწოდებოდეს ქრისტიანი? ესეთი ბავშვებმაც რო გაიგონ, შეიძლება ესეთი რამე თქვა, რომ მე ვერ ვიტყვი. ვისაც უფალი უყვარს. ვისაც უფალი უყვარს. კიდევ ვის შეიძლება ეწოდოს ქრისტიანი? შეგიძლია გითხრა, აბა? ვინც ტაძარში დადის და აღსრებას აფარებს და ქრისტიანულად ცხოვრობს. და აი მე დამაინტერესდა ზუსტად, ტაძარში სიარული გავიგე, აღსარების თქმაც გავიგე, მაგრამ აი ვინც ქრისტიანულად ცხოვრობს, ხო ამბობთ? ვინ არის ვინც ქრისტიანულად ცხოვრობს? როგორ უნდა ვიცხოვროთ ქრისტიანულად? აი გადავწყვიტე რომ ქრისტიანულად ვიცხოვრო და რა გავაკეთო კონკრეტულად? ქრისტე შევიყვაროთ. შენ რას ამბობ? ვეზიაროთ. შეგიძლიათ რომ ქრისტეს თვისებები ჩამომითვალოთ? აი როგორ დაახასიათებდით ქრისტეს? იცი რატო ამბობ? ეხლა აქედან ხო არიან ისეთი ბავშვები, ვისაც სიტყვაზე კალათბურთი უყვარს, ფეხბურთი უყვარს, რაღაცა ესეთი სპორტი. არიან ესეთები. აი რომელიმე ფეხბურთელი მოგწონს დაუშვათ. როგორ უნდა მიბაძო იმ ფეხბურთელს? ხო ვცდილობ რომ მე იმას მიბაძო, არა? მაგრამ თუ არ იცი ის როგორ თამაშობს, შეძლებ რომ მიბაძო. ვერ შეძლებ. თუ მისი ერთი თამაშიც არ გინახავს, როგორ შეძლებ რომ მიბაძო? ამიტომ ამბობ, როგორ მივბაძოთ ჩვენ ქრისტეს? ქრისტე ჩვენ ასე პირადად არ გვინახია. მაგრამ ჩვენ ვიცით ქრისტეს შესახებ სახარებიდან, ხო მართალია? სახარებიდან ვიცით. და თუ შეგიძლიათ მითხრათ ქრისტეს თვისებები, აი როგორია ქრისტე, რაში მივბაძოთ? კაცთ მოყარე კიდე როგორია, როგორ დაახასიათებდით თქვენ? იცი რატო ამბობ, თუ ჩვენ ვერ დავახასიათებთ ქრისტეს, მაშინ არ გვეცოდინება რაში მივბაძოთ. და არც ის გვეცოდინება ქრისტიანობა რა არის, იმიტომ რომ ქრისტიანობა არის ქრისტესადმი მიბაძო.
აბა კიდე რა თვისებას იტყვის? სიყვარული. კიდე? აი როგორია იესო ქრისტე? სიკეთე, კეთილია, ხო? კიდე? არასდროს არ მიგატოვებს გასაჭირში. კიდე? თავმდაბალი. შეგიძლიათ ეგ სიტყვა გამიმარტოთ რა არის თავმდაბალი? აიცადე რაღაც საინტერესოს ამბობს. აიცა ბავშვებმაც რო გაიგო. თავმდაბალი არის, როდესაც თელმაღალი არ ჯვანია თავი და ყველასაგან და ქედმაღალი რა არის? ყველაზე ჭარჯი რო ჯვანია თავი და ჯვანია რომ საუკეთესოა. აი მაგალითად თქვენ ხო ხატმწერები ხართ და მხატვრები ხართ. დავუშვათ შენი ნამუშევარი წარმოადგინე. შენ თუ ამით თავს იწონებ, ეგ უკვე ნიშნებია იმისა, რომ შეიძლება ამპარტავანი იყო, ანუ ქედმაღალი იყო, ანუ თავმდაბალი არ იყო. მაგრამ შენ თუ შენი ნამუშევრის გამო ღმერთს მადლობ და ამბობ, რომ გმადლობ ღმერთო, რომ აი ესეთი მასწავლებელი გამომიჩინე, გმადლობ ღმერთო, რომ ასეთი ნიჭი მომეცი, რომ დამეხატა და შესაძლებლობა მომეცი. დაუშვათ ის საღებავების საშუალებაც მომეცი, ყველაფრისთვის თუ ღმერთს მადლობ, იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინე ადამიანი, რომელსაც ხატვის ნიჭი და შესაძლებლობა არ აქვს, ის უფრო კარგად დახატავს თუ ისაც აქვს ეს? და ვისაც აქვს, ვისგან აქვს? ღვთისგან აქვს, უფლისგან აქვს, გესმით და როდესაც ადამიანი ამას აცნობიერებს, რომ ეს ჩემი კი არ არის, ჩემი მონაპოვარი კი არ არის, ეს ღმერთისგან არის. კი, რა თქმა უნდა, მე უნდა ვიშრომო, რომ ეს გავამრავლო, გესმით? აი ნიჭი რომ მოგეცა, უნდა იშრომო და გაამრავლო, მაგრამ ეგ თავდაპირველად ღვთისგან მოგეცა. რომ არ მოგცემოდა ეგ ნიჭი, იმას ვერ გაამრავლებდი. ამას შენი შრომაც უნდა დაერთოს, რა თქმა უნდა და აი ამ ყველაფრის გამო თუ ადამიანი მადლობს ღმერთს, ეგ არის თავმდაბალი. ანუ საკუთარ თავს კი არ მიაწერს. ან მაგალითად, აქ შეიძლება ხატწერასთან ერთად ვიღაცას კონდეს ნიჭი, სიმღერის, ცეკვის ნიჭი კონდეს, ვიღაცას უფრო ძალისმიერი, ვიღაცას უფრო მეტად გამჭრიახი გონება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დავუშვათ ჩვენი ნამუშევრის გამო ვიღაც თუ ტაშს გვიკრავს, სიმღერა იქნება ცეკვა, ნახატი თუ სხვა, ეს ტაში მთლიანად ჩვენ კი არ გვეკუთვნის. ეს ტაში პირველ რიგში იმას ეკუთვნის, ვინც ეს ნიჭი მოგცა ჩვენ. მერე მშობლებს ეკუთვნის, რომ ჩვენ ამაში ხელი შეგვიწყეს, მერე მასწავლებელს ეკუთვნის და ჩვენც მადლიერება ღვთისადმიც უნდა გქონდეს, მასწავლებლის მიმართ, მშობლის მიმართ და აი ეგ არის ეგ განწყობაა, რომელიც ჩვენ აპარტავნებისაგან დაგვიცავს. ეგ არის თამდაბლობა. ეგ არის მადლიერება და თუ ადამიანს ეგ არ აქვს და ასეც ხდება, რომ ყველაფერს ადამიანი საკუთარ თავს მიაწერს. აი მე ვარ ასეთი და იღებს ამ აპლოდისმენტებს. ესეთი ამ ადამიანი ამპარტავანი. იმიტომ რომ არ აფასებს ღვთისგან მოცემულს და ყველაფერი თავისად მიაჩნია. და ჩვენი არაფერი არ არის. ყველაფერი ღმერთმა მოგცა. გონებაც ღმერთმა მოგცა, სხვადასხვა უნარი ღმერთმა მოგცა, დრო ღმერთმა მოგცა. დროც ერთ-ერთი ნიჭია, რასაც გაფრთხილება ჭირდება. ეს ცოტა სხვათებაა, მაგრამ მოდი აქვე რადგან სიტყვა მოიტანა. დროც არის ერთ-ერთი ისეთი რამ, რაც ღმერთმა მოგცა. იმდენი მოგცა, რამდენიც ეს უშუალოდ ჩვენ გჭირდება. ვიღაცას 100 წელი მისცა, ვიღაცას 30, ვიღაცას 15, გესმით? მაგრამ ყველას მისცა იმდენი, რამდენიც მისი სულის გადარჩენისთვის საჭირო და აუცილებელი იქნებოდა. ეხლა ჩვენ ჩამოთვალებთ ისებები, რომ ქრისტე არის თავმდაბალი, არის კეთილი, არის ერთგული, რომ არ მიგატოვებს, არის მოსიყვარულე და ასე შემდეგ. და ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანულად ვიცხოვროთ, აი აქ შეკითხვა იყო და ამიტომაც მე განვავრცე ცოტა. ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანულად ვიცხოვროთ, ჩვენ უნდა გავხდეთ ასეთი. და ასეთი რომ გახდე, ესე იგი საკუთარ თავს უნდა გკითხო, რომ მე ვარ თუ არა ადამიანების მიმართ ასეთი. და თუ ადამიანი გულწრფელია,
აღმოაჩენს, რომ ადამიანების მიმართ ასეთი არ არის. თუ გულწრფელია. თუ ეხლა თავის თავს ატყუებს და სხვების წინაშე თავს იმართლებს, რომ დიახ, მე ასეთი ვარ. ესე იგი, აი საბოლოო ჯამში ერთ წინადადებამდე რომ დავიყვანთ, ყველა ადამიანს ისე უნდა მოექცე, როგორც შენ გინდა რომ მოგექცეს. აი ქრისტე ეგეთია. ეხლა ჩვენ რომ საღამოს დავწვევით, საწოლში დავწეკით, უნდა გადავდოთ ის პლანშეტები თუ გაჯეტები თუ მთელი ამბები, აბა უბრალოდ სცადეთ. გადადეთ ეს ყველაფერი და დაფიქრდით დილიდან აი იმ წუთამდე, როცა ამას აკეთებ და ფიქრობთ, დილიდან აქამდე მე ყველა ადამიანს მოვეკეცი თუ არა ისე, მე რომ მესიამოვნებოდა სხვისგან. აი დილით ავდექი. როგორ მივესალმე ჩემს მშობლებს, დედმამიშვილს, როგორ მივედი სკოლაში, იქ მასწავლებელია თუ მოსწავლეა ნებისმიერ ადამიანთან, მქონდა თუ არა ისეთი სიტყვა პასუხი, ისეთი ქმედება, ისეთი ფიქრები ყველას მიმართ, როგორიც ჩემზე მინდა რომ ჰქონდეს სხვას. და ჩვენ აღმოვაჩენთ ერთ ასეთ რაღაცას, რომ დღის განმავლობაში ბევრჯერ ვუთხარით სხვას ისეთი რამე, ჩვენ რო არ მოგვეწონებოდა, ბევრჯერ ვიფიქრეთ სხვაზე ისეთი რამე, რაც ჩვენ არ მოგვეწონებოდა, ბევრჯერ ვილაპარაკეთ სხვაზე ისეთი რამე, ჩვენ რო არ მოგვეწონება და ასე შემდეგ. და ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩვენ იმ დღეს ბევრი რაღაცის გამო ქრისტეს ვერ დავემსგავსეთ. ეხლა ჩნდება საჭიროება აღსარებისა. აი რაზეც ამ ვაჟკაცმა თქვა. აღსარება რაღაცა მექანიკური ქმედება კი არ არის. აღსარება არის ის, რაც ჩვენ გვიშლის ქრისტესადმი მსგავსებაში იმას რომ მოვიცილებთ. დაუშვათ რომელიღაც მსახიობი თუ მომღერალი მოგეწონა და გინდა რომ მას მიბაძო. მაგრამ მას თმები სხვანაირად აქვს. პირი დაბანილი აქვს, ჩვენ ნახეთ რომ პირი მოთხრილი გვაქვს. ჩვენ ვერ ბაძავთ. ჩვენ რას ვაკეთებთ? უნდა წავიდეთ და პირი უნდა დავიბანოთ რომ მას დავემსგავსოთ. მას დაბანილი აქვს, გესმით? და პირის დაბანა რატო თქვი? ჩვენ გარეგნულად შეიძლება მოწესრიგებული იყოთ, მაგრამ შინაგანად სულიერად დაბინძურებული ვართ სხვადასხვა ცოდვით. მაგრამ თუ ადამიანი ამას არ დააკვირდება, ვერ აღმოაჩენს. და ადამიანი ამას ვერ დააკვირდება, თუ ესე იგი მღვიძარების ბოლო წამამდე ან ტელეფონი უჭირავს, ან თუნდაც წიგნი უჭირავს. წიგნი კარგია, მაგრამ ეს ჯობია, რომ იფიქრო დილიდან აქამდე მე რა შევწოდე ღმერთს, რითი ვერ დავემსგავსე. და გეცოდინება აღსარებაში რა თქვა, გეცოდინება სული როგორ განიწმინდო. თუ ამას გააკეთებ, ნელ-ნელა შეიცვლები. ნელ-ნელა შენი სული განიწმინდება და თუ ამას არ გააკეთებ, 100 წელიც რო გავიდეს, დარჩები ისევ ისეთი და ქრისტეს ვერ მიბაძავ. და ვერც ქრისტიანი ვერ იქნებ, იმიტომ რომ ქრისტიანობა არის ქრისტესადმი მიბაძვა. აი მაგალითად ჩვენ რომ ვინათლებოდით, ჩვენ იქ ვთქვით, თუ მოზრდილი, ვინმე იყო, რომ ცოტა მოზრდილი მოინათლა, რომ ახსოვს თავისი ნათლობა, არის აქ ეგეთი ვინმე? თქვენ შორის არის ვინმე, რომ აი თქვენი ნათლობა რო გახსოვთ? ეთქვა ყველანი პატარები მოვინათლეთ, მაგრამ ნათლიები ხო ყოფილხართ, და ნათლია რას ამბობს? ნათლულის მაგივრად ამბობს, რომ განვეშორებით ეშმაკს, ყველა მის ცოდვას, ყველა მის საქმეს და შეუდგებით, ანუ გავყვებით ქრისტეს. ეს არის პირობა. ანუ ჩვენ ყველამ ეს პირობა დავდეთ. და ქრისტიანი იმდენად არის ქრისტიანი, რამდენადაც ამ პირობას ასრულებს. აი ხო არის ნათქვამი, კაციო თავისი სიტყვით ფასობს. ხო არის, კაცის სიტყვა თუ არ ფასობს, ესე იგი არც ეს კაცი არ ფასობს. ერთხელ თუ იტყვი და არ იზამ, მეორეჯერ, მესამეჯერ, შენ სიტყვას ვინ დაუჯერებს? და შენ სიტყვას თუ ფასი არ აქვს, შენს კაცობასაც ფასი არ ქონია. ხო მართალია? თუ ადამიანი იტყვის, რომ მე ქრისტეს გავყვები და არ მიყვება ცხოვრების წესით, მაშინ როგორ არის ქრისტიანი? მისი ქრისტიანობაც ამაზე არის დაფუძნებული, რამდენად ცდილობს, რომ ქრისტეს მიბაძოს. ესე რომ აი ქრისტიანული ცხოვრება არის ქრისტესადმი მიბაძვა და დანარჩენი ყველაფერი, ის აღსარება, ლოცვა, მარხვა, ზიარება და სხვა, ეს არის საშუალებები, რომ ჩვენ მართლაც გავხდეთ ქრისტიანები და ჩვენი სული გადარჩეს ამით. შეიძლება თუ არა
ადამიანს კონდეს რწმენა მაშინაც როცა ეჭვები აქვსო. რა არის იცით? ადამიანი შეიძლება მორწმუნე იყოს, მაგრამ ეშმაკი ცდილობს რომ 1000 ეჭვი დაბადოს ჩვენს თავში. რომ აი რწმენის საკითხებთან მიმართებით რაღაცაზე დაგაეჭოს. მისი მიზანი რა არის? რომ ადამიანი დაღუპოს. და ეს ეჭვი მარტო ჩვენთან კი არ ჩნდება. პირველ ადამიანებთან, ადამთან და ევასთანაც ასე დაიწყო ეშმაკმა საუბარი, რომ ნახევარი სიმართლე უთხრა, ნახევარი ტყუილი და მათში გააჩინა რაღაცა ესეთი აზრი თითქოს ღმერთის გარეშეც ისინი განიღრმავდნენ და ბედნიერები იქნებოდნენ. და ჩვენ შემთხვევაშიც არ არის გასაკვირი, თუ 1000 ეჭვი მოგდის თავში, მაგრამ ჩვენი კეთილგონიერება ის იქნება, რომ ჩვენ წმინდა წერილს, ანუ სახარებას დაუჯერებთ და იმას ვირწმუნებთ და არა იმ ყველაფერს, რაც თავში ეჭვი მოგვივიდა. იმიტომ რომ შემთხვევით კი არ მოდის ჩვენს თავში რამე. ან ღვთისგან არის, ან ეშმაკისგან არის. უნდა დაფიქრდე, ვისგან შეიძლება იყოს ეს. ღმერთს ჩვენთვის კარგი უნდა და ეშმაკს არ უნდა, ეშმაკს დაღუპვა უნდა ადამიანის. და როდესაც აღმოაჩენ, რომ ეს აზრი ღვთისგან არ არის, მაშინ არ უნდა დაიჯერო. არ უნდა აყვე ამას. რატომ გვამოწმებს ღმერთი? ეგ როდის ნახეთ, რომ ღმერთმა შეგვამოწმა? აიცადე ბოლომდე ჩავიდე. რატომ გვამოწმებს ღმერთი? მან ხომ კარგად იცის ჩვენ ვინც ვართ რეალურად. რატომ გვიგზავნის განსაცდელებს? განსაცდელების მიზანი არ არის ჩვენი გამოცდა. განსაცდელებით ღმერთი ჩვენ კი არ გვამოწმებს, აი მაგალითად რა ქვია სახელი? ნუცა, ღმერთს კი არ აინტერესებს ნუცა, ეხლა ამას იზავს თუ იმას იზავს. ღმერთს ის უნდა რომ ნუცამ დაინახოს იმ განსაცდელებით, რომ რეალურად რა შეუძლია ნუცას. სადღაც წაიქცევა და მიხვდება, რომ ეს მე არ შემიძლია. და ეს განსაცდელები ადამიანს მოთმინებასაც ანიჭებს და თავმდაბლობასაც თუ სწორად შეხედავს. აი დავუშვათ, წეგან ხო ამბობდით, რომ სიყვარული არის ერთ-ერთი თვისება უფლისა. დავუშვათ, ნუცას დახმარება ვიღაცას დაჭირდა. ნუცას დაეზარა. ანუ ნუცა ამ დროს განსაცდელის წინაშე დადგა. ანუ შენი დახმარება მჭირდება, ვიღაცა ეუბნება. ეს უკვე განსაცდელია. რატო განსაცდელი იცი? გამოცდის წინაშე ვდგებით. ჩვენ დავეხმაროთ თუ არ დავეხმაროთ. დავუშვათ, ნუცამ დაიზარა და არ დაეხმარა. მერე ნუცა დაფიქრდა, რომ მე ხო ეხლა როგორც ქრისტიანი, როგორც ადამიანი უნდა დავხმარებოდი და არ დავეხმარე. და აღარ არის ისეთი ამაყი და ამპარტავანი, როგორც შეიძლებოდა ყოფილიყო. მე ხან კონკრეტულად ნუცაზე კი არ ვამბობ. უბრალოდ ისეთ, რომ შეიძლება ძალიან თავმდაბალიც არის. და ის განსაცდელი შენ გასწავლის იმას, რომ თურმე ისეთი კარგი არ ყოფილხარ, როგორც გეგონა თავი. ზოგჯერ გადალახავ ამ განსაცდელს, მაგრამ იმ განსაცდელს რო გადალახავ, იქაც შეიძლება თუ გონიერი ხარ, ღმერთის ხელი დაინახო, რომ შენით ამას ვერ გააკეთებდი. აი წაღან რასაც ვამბობდი, შენს თავს არ უნდა მიაწერო არაფერი და იქნები უფრო მეტად დაცული. რატომ არსებობს სხვადასხვა ქრისტიანული მიმდევრობა? სხვადასხვა კი არა, უამრავი 10,000-ობით არსებობს. ძალიან ბევრი მიმდინარეობა, ძალიან ბევრი ცრუსწავლება, ძალიან ბევრი სექტა არსებობს და ამ ყველაფრის მიზანი არის ის, ეშმაკის ჩანაფიქრს გულისხმობ, რომ ადამიანს გონება აურიოს და ჭეშმარიტებას ააცილოს. და რა სჭირდება, რომ ჭეშმარიტებას ააცილოს? იმიტომ რომ დაღუპოს ადამიანი. და ადამიანის დაღუპარისთვის უნდა. იმისთვის, რომ ადამიანისა შურს, მოდი ორი მიზეზი ვთქვათ. ერთი, იმიტომ რომ ადამიანისა შურს. ესე იგი, ეშმაკი საიდანაც იქნა გადმოგდებული, ის თავიდან იყო ნათლის ანგელოზი. მაგრამ მან არ დააფასა ღვთისაგან ბოძებული მისი მდგომარეობა და ნიჭი, მადლიერი არ იყო ღვთისა, პირიქით მოინდომა ღმერთთან გატოლება და ამის გამო ის ზეციდან იქნა გადმოგდებული. და ის საიდანაც იქნა მოცილებული, ადამიანს შეუძლია ზეცაში დაიმკვიდროს და მარადიული სიხარული ქონდეს. ამიტომ შურს ადამიანების და მეორე მხრივ რო ვთქვათ, ეშმაკი ღმერთს ებრძვის, მაგრამ ღმერთს რა უნდა დააკლოს. ამიტომ ცდილობს მის საყვარელ ქმნილებას ადამიანს ავნოს
და ამითი ღმერთიც დაამწუხროს. აი მაგალითად თქვენ რომ ნამუშევარს, ანუ თქვენ რომ ხატს წერთ, ნახატს ხატავთ, ხო? თქვენ ხო გიყვარდებათ ის თქვენი ნამუშევარი, არა ხო გიყვარდებათ, შენი ხელიდან გამოვიდა ფაქტიურად და აი შენთვის ყველაზე ძვირფასი ნამუშევარი რომ ვიღაცამ ტალახში ჩააგდოს. თქვენ ხო დამწუხრდებით ამით. დავუშვათ ვიღაცა თქვენ ვერ გერევათ. მაგრამ თქვენი ნამუშევარი აიღო და ტალახში ჩააგდო. შენ ამით ხო დამწუხრდები. და ღვთისთვის ყველაზე ძვირფასი ქმნილება არის ადამიანი. ღმერთმა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად შექმნა. ამიტომაც ადამიანს რომ ავნებს ეშმაკი, ამითი ღმერთს დაამწუხრებს და ამიტომ ცდილობს რომ ადამიანი დაღუპოს. როგორ შეიძლება გახდა უკეთურს არ იკითხავდით, უკეთესი ადამიანი. როგორ შეიძლება გახდა? აი როგორ და წეღარ როგორც თქვით, დაფიქრდე საკუთარ შეცდომებზე და ეცადო მეორე დღისთვის რომ გამოასწორო. აი წეღარ ხო ამბობდით, მთელი დღე რომ დაფიქრდე, მთელი დღის განმავლობაში რა გააკეთე რომ დაფიქრდე და ეცადო, მოდი რაც დღეს გავაკეთე, ხვალ აღარ გავაკეთო. მაგრამ შეიძლება ხვალაც გააკეთო, ზეგაც გააკეთო, მაგრამ ჩვენი მცდელობა თუ იქნება რომ არ გავაკეთოთ, ნელ-ნელა შემცირდება ეს შეცდომები და გახდები უკეთესი. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქრისტიანისთვის ყოველდღიურობაში? ყოველდღიურობაში არის ის, რომ უერთგულო უფალს. უერთგულო უფალს ნიშნავს უერთგულო ადამიანსაც. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და როგორც მოციქული იაკობი ამბობს, ღვთისმსახურებაო, წმინდა და უბიწო არისო ქრიუებისა და ობლების მიხედვა მათ გასაჭირში და საკუთარი თავის დაცვა ამ წუთის სოფლისგანო. აი ორი რამე. ერთი რომ თუ სადმე გაჭირებულს ნახავ, ქრიუსა და ობოლს ნახავ, მიეხმარო ისე როგორც შენ შეგიძლია და მეორე კიდე რომ საკუთარი თავი წმინდად დაიცვა. აი ეს არის წმინდა და უბიწო ღვთისმსახურება. ღვთისმსახურება მარტო ის კი არ არის, აი როგორც მე მაგალითად სასულიერო პირი ხარ და არა, თითოეული ჩვენთაგანი ვართ ღვთისმსახური. აი ამ გაგებით რომ იმ გაჭირებულს მოეფერო როგორც შეგიძლია და შენი თავი წმინდად დაიცვა. შეიძლება თუ არა რომ ადამიანი ღმერთზე გაბრაზდეს და რატომო? სამწუხაროდ მომხდარა ეგეთი შემთხვევები, რომ ადამიანი ღმერთზე გაბრაზებული. მაგრამ რამდენად სწორია ეს, ეგ სხვა საკითხი. რამდენად სწორია. აი თქვენ შეგიძლიათ რომ რამე მაგალითი მითხრათ, რა დროს შეიძლება ადამიანი ღმერთზე გაბრაზდეს? რა დროს შეიძლება? აი მე მომისმენია ხოლმე აი კი ბატონო, ეგეთი შემთხვევები არის, მაგრამ რა არის იცით? ჩვენ საბოლოო ჯამში არ ვიცით ღვთის განგებულება როგორია. ძალიან ძნელია ადამიანის მდგომარეობა, როდესაც საყვარელი ადამიანი გარდაეცვლება. ძალიან ძნელია. და შეუსაბამოც არის, რომ ამ დროს ვინმე მივიდეს და იქ ახლა ჭკუის დარიგება დაუწყოს. ეს ამიტომ მოხდა, ის იმიტომ მოხდა. არ შეიძლება ამის გაკეთება. ამითი უფრო თუ არ გააღიზიანებ, კარგი არ ამგონია რამე მოხდა. ამიტომაც მოციქული პავლე ნახეთ რას ამბობს, მოტირალთა თანა იტირეთ და მოხარულთა თანა იხარეთ. ვიღაცას გარდაეცვალა, მიდი და შენც მწუხარე იყავი მასთან ერთად. თუმცა ეს მწუხარების საკითხი დღეს ძალიან ცუდ მდგომარეობაში. რატო ვამბობ ამას? ნახეთ. აი მაგალითად მე ახლა დიდი არ ვარ ესე ასაგით, მაგრამ ჩემს პატარაობაში მახსოვს რომ ასეთი რამე ხდებოდა. აი დავუშვათ ვიღაცა გარდაიცვალა სოფელში. და იყო ისე რომ ტელევიზორს იმ უბანში ხო არავინ არ ჩართავდა იმ დღეებში, იმ გლოვის დღეებში. და შეიძლება სოფელშიც არავის არ ჩაერთო ტელევიზორი. ეხლა ნახე, დავუშვათ გარდაგეცვალა შენი საყვარელი ადამიანი და იცი რომ ამის გამო ანუ ტელევიზორის ჩართვაში რა იგულისხმებოდა რომ
ხო სიამოვნებს ადამიანს იმას ჩართავს ფილმს ნახავს თუ სიმღერას მოусმენს ანუ ყველა მოიკლო სიამოვნება და ამითი გამოხატა რომ თანაზიარია ჩემი მწუხარების გესმით ახლა ჩვენ ხო მივდივართ ადამიანი რო გარდაიცვლება მივდივართ და ვეუბნებით ვიზიარებ თქვენ მწუხარებას ვიზიარებ რას ნიშნავს მეც მტკივა შენი მწუხარება ახლა თავისთავად ცხადია სრულად ვერ გავიზიარებთ მას რომ მტკივა ისე ჩვენ ვერ გვეთქია ვიღაცას შვილი გარდაეცვალა ვიღაცას დედა თუ დედმამიშვილი როგორ გავიზიარებთ ბოლომდე მის ტკივილს ვერ გავიზიარებთ მაგრამ ჩვენ თუ მივალთ და ვეთქვით რომ ვიზიარებ შემწუხარებას წამოვალ სახში და ჩავრთავ და სიმღერებს მოусმენ ეს ნიშნავს რომ მე საერთოდ ვერც კი გავიაზრე რა მოხდა ამიტომ როდესაც ჩვენ გავიგებთ რომ ვინმე გარდაიცვალა ჩვენ უნდა იმაზე მეტად თავშეკავებით ვიყოთ ვიდრე მანამდე ვიყავთ აი სიტყვაზე დავუშვათ რომელიმე კლასელს მშობელი გარდაეცვალა ჯარი წერია ყველას და მთელმა კლასმა რომ გადაწყვიტოს რომ ბავშვებო მოდი ჩვენ ეხლა აი დავუშვათ რა ქვია ირაკლი ქვია ვახტანგი ქვია გიორგი ქვია ვიღაც და შეიკრიბნენ ეს ბავშვები და თქვეს რომ მოდი ბიჭებო ჩვენ აი ამ თვეში 40-მდე ხო ძალიან მნიშვნელოვანი დღეებია მოდი ტელეფონში არ ვითამაშოთ არაფერი გესმით არ ვითამაშოთ და ხა წარმოიდგინეთ ის თანაკლასელი რომ გაიგებს რომ ჩემს გამო ამ ბავშვებმა სიამოვნებაზე უარი თქვეს რა ხელა ნუგეში იქნება მისთვის არ იქნება ნუგეში ჩემს გამო ჩემი საყვარელი ადამიანის გარდაცვალების გამო ბავშვებმა რამდენი რამე მოიკლეს და ის აღმოაჩენს რომ ესენი ჩემთან ერთად წუხარებენ მაგრამ თუ გაიგებს რომ მე დედა გარდამეცვალა და ესენი სხედან და თამაშობენ და ერთობიან მაშინ აბა რას გაიგებს რა ნუგეში ექნება მაშინ არ ექნება ეს ნუგეში როგორ შეიძლება ვებრძოლო შინაგან მეს როცა ცოდის ჩადენას მეგონება ამბობს მაგრამ გული ამის წინააღმდეგია ეს შეკითხვა არის ჯერ კიდევ 20 საუკუნის წინ პავლე მოციქულმა დასვა ეს შეკითხვა და ასეთ რამეს ამბობს მეო ჩემი გონებითო ვემორჩილებიო ღვთის რჯულსო მაგრამ ჩემ შიგნით ვხედავ ცოდის რჯულსო ანუ დაცემული ბუნება გვაქვს ჩვენ მიდრეკილი ვარ ცოდისკენ და ცოდის რჯულს ხედავ და ეს ორი ერთმანეთს ეწინააღმდეგება ანუ მეგონებით მინდა რაღაცა გავაკეთო მაგრამ აი ჩემ შიგნით რაც არის ჩაბუდებული ის მიდრეკილება ცოდისაკენ ეს ხარამეს მეუბნება და მინდა უკეთილიო და გამოდის ბოროტებაო და ვინ მიხსნისო მე აქედან ანუ ვინ გადამარჩენს და ხსნელი არის მაცხოვარი ჩვენ ესე აი დავუშვათ მოინდომო რომ დავუშვათ რაღაცა მიდრეკილება გაქვს ცოდისკენ შენით ამას ვერ უმკურნალებ როგორც არ უნდა მოინდომო ვერაფერს ვერ გააწყობ აქ დახმარება გინდა უფლისა და დახმარებაში რა იგულისხმება შენ რაც უფრო ხშირად ამბობ ახსარებას მით უფრო იკურნება შენ სულში აი ეს წყლულები და თუ ახსარებას არ ამბობ მაშინ რჩები განუკურნებელი იმიტომ რომ ახსარებაში მოქმედებს სულიწმინდის მადლი რომელიც არის უძლურთა მკურნალი და ნაკრულევანთა აღმავსებელი. ახსარება არ არის ის რომ მეზობელს მოუყვე რაღაცა შენი ცოდვა. ახსარება არის ღვთისგან დადგენილ სასულიერო პირს უთხრა და მისი ხელით ღმერთმა შენდობა მოგცეს. ესეც ღვთისგან არის სახარებაში წერია. ახლა ზოგჯერ ამბობს ადამიანი რომ მე ღმერთი მწავს, მაგრამ სასულიერო პირი არ მწავსო. ახლა წარმოიდგინეთ დავუშვათ ვიღაც გარდაიცვალა. ახლა სანამ ტელეფონები და ის იქნებოდა, რაღაც საკომუნიკაციო საშუალებები, ვინმე რომ გარდაიცვლებოდა ან შვილს დააქორწილებდა თუ სხვა, სოფელში თუ ქალაქში მოპატიჟეებს გაგზავნიდა. ესე იგი ჩამოუწერდნენ სიას, ვინ უნდა დაეპატიჟებინათ და დაგზავნიდნენ რომ ყველა სახში მისულიყო დაეკაკუნებინა ეთქვა რომ თქვენ ამა და ამ დღეს მოწეული ბრძანდებით ქორწილია თუ ქელეხია. ახლა წარმოიდგინეთ, აი მე ვარ მოპატიჟე. გავგზავნე და მივედი ამ გოგონასთან. დამათქვა, მე შენი არ მჯერავს, წადი თავი დამანებო რომ მითხეს.
სინამდვილეში ვიზე თქვა უარი, ჩემზე? ვინც გამოგზავნა, ხო მართალი? იმიტომ რომ ვინც გამოგზავნა, მე მისი ამბავი მოუტანა, მე სხვა არაფერი არ გამიკეთები. ახლა წარმოიდგინეთ, ვიღაცამ უარი თქვა, ვიღაცა დათანხმდა, კი ბატონო, აუცილებლად მოვალ. და ვინც თქვა, რომ აუცილებლად მოვალო, ის მე კი არ მცემს პატივს. იმას ცემს პატივს, იმ ოჯახს, საიდანაც მე გამომგზავნეს. რატო ვამბობ ახლა ამას? უფალმა თავისი მოციქულები გაგზავნა ქრისტიანობა რო ეკადაგათ. და ვინც ამ მოციქულს მიიღებდა და მოусმენდა, ეს თავად უფალს უსმენს სინამდვილეში. და ვინც არ მოусმენს, ის უფალს არ უსმენს, იმიტომ რომ მღვდელი თავისას კი არ ამბობს რაღაცას. ის სახარებიდან ამბობს. და უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს, რომ ვინც თქვენ მოგისმინათო, მან მე მომისმინა, ვინც თქვენ მიგიღოთო, მან მე მიმიღო და ვინც თქვენ უარყოფთ, მან მე უარმყო. აი ეს არის ყველაზე მთავარი და როდესაც ადამიანი ესე იგი ღვთისგან დადგენილ სასულიერო პირთან მიდის, უფალი ეუბნება ამ სასულიერო პირს, ვისაც თქვენ მიუტევებთ შეცოდებებს, ზეცაშიც მიტევებული იქნება. ვისაც არ მიუტევებთ, არ იქნება მიტევებული. ისე რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ყველას უკლებლივ მოგვიწევს, რომ ღვთის წინაშე წავდგეთ და იქ ის ცოდვა, რომელიც არ გვექნება აღსარებაში ნათქვამი. ჩვენ იმ ცოდვამ შეიძლება მარადიული სირცხვილი მოგვიტანოს და მარადიული მწუხარება. ამიტომ ჯობია, რომ სანამ პირში სული უდგას ადამიანს, რომ გამოფხიზდეს. ითვლება თუ არა ცოდვად, როცა ეკლესიაში წლები დადიხარ და აღსარებას აბარებდა არ ეზიარები. და შედეგი არ გექნება და ახლა წარმოედგინეთ, აი მოდი ესე ვთქვათ, არ არის ეს კარგი შედარება, მაგრამ უცბად თავში რაც მომივიდა. მოდიხართ თქვენ ხატწერაზე, თქვენი მიზანი არის, რომ თქვენ ხატწერა ისწავლოთ, ირაკლი მასწავლებელს უსმენთ, ის გიხსნით როგორ გააკეთოთ, მაგრამ არასოდეს ფუნტს არ აიღებ და არ მოხაზავ არაფერს. დაბარ ისთვის დადიხარ. გესმით? და საცოდაობა არ არის იარო 10 წელი და მარტო უსმინო და არაფერი არ გააკეთო. ხო უნდა დაფიქრდე, მაშინ რისთვის დავდივარ. ზიარება ნიშნავს, რომ ქრისტე ჩვენში შემოდის და ადამიანი განიღმრთობა. და თუ ამას არ აკეთებ, მაშინ აბა თუ რაღაცის გამო მოძღვარი გეუბნება, რომ შენ ახლა არ ეზიარო, ეგ სხვა საკითხი. აი ორი რაღაცა უნდა სრულდებოდეს, რომ ადამიანი ესე იგი ჯეროვნად ეზიაროს. ორი რა, ერთი ის, რომ მოძღვარმა უნდა დაგიშვას შენ ზიარებაზე და მეორე ის, რომ შენმა სინდისმა უნდა დაგიშვას ზიარებაზე. თუ შენ ყველაფერს გულწრფელად ეთყვი მოძღვარს და მოძღვარი გეტყვის, რომ ახლა შენ ეზიარე, მაშინ თამამად არა, შიშით და კრძალვით უნდა მიხვიდე და ეზიარო. მაგრამ თუ მოძღვარს რაღაცებს ვერ ეთყვი, დაიტოვებ გულში სათქმას და მოძღვარი გეტყვის, რომ მიდი და ეზიარე, მოძღვარი გიშვებს ზიარებაზე, მაგრამ სინდისი არ გიშვებს და ჯობია არ მიხვიდე და არ ეზიარო. ანუ ორივე უნდა გიშვებდეს, შენი სინდისიც და მოძღვარიც. ერთმა გამოცდილმა სასულიერო პირმა თქვა და იმიტომ გეუბნებთ. რამდენ ეკლესიაში ხართ ნამყოფი? მე ვარ ნამყოფი ერთ ეკლესიაში. მართლმადიდებელ ეკლესიაში ვარ ახლაც. ესე როგორ თქვენ და ტაძარს რაც შეეხება, ეგრე არ ვიცი რამდენ ტაძარში ვარ ნამყოფი. თქვენ რამდენ ტაძარში ხართ ნამყოფი, შეგიძლიათ გაიხსენოთ, ვერ თქვენ ვერ გაიხსენებთ. ძალიან ხო არ დავღალეთ ბავშვებს. არა? სხვათა შორის, აი ეს შეკითხვა მე არ ვიცი და ივანეს თხოვე რომ მოეძებნა წმინდა ქრისტეფორეს რატო ჰქონდა სხვანაირი სახეობა. მე სამწუხაროდ მისი ცხოვრება არ ვიცი. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ ინტერნეტში. მე მითხარი აბა და უთხრათ. თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ ინტერნეტში, რატო აქვს აბა ესე სხვანაირი სახეობა. ესე იგი მის ცხოვრებაში ასეთი რამ წერია, რომ თავიდან ძალიან ლამაზი სახე ჰქონდა.
ძალიან ლამაზი სახე ქონდა და არ უნდოდა რომ ვინმე დაებრკოლებინაო მისი სილამაზითო. და უფალს თხოვაო რომ ცხოველის სახე მისცემოდაო არა? წარმოედგინეთ როგორი თავმდაბლობა. სხვადასხვა დაახლოებით ეს არის მე-5 საუკუნე თუ არა ვცდები. ერთ იმაში კომანი არის ასეთი ქალაქი, კომანში გარდაიცვალა ეპისკოპოსი. მღვდელმთავარი გარდაიცვალა. და ფიქრობდნენ ვინ უნდა აერჩიათ მღვდელმთავრად და ხალხი ამაში მონაწილეობას იღებდა. ხალხის აზრს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ამ ქალაქში ჩავიდა წმინდა გრიგოლ ნეოკესარიელი. ერთ-ერთი მღვდელმთავარი ჩავიდა და მოკლედ უნდა გამოარჩიონ ახალი მღვდელმთავარი. და ეუბნება წმინდა გრიგოლი რომ აბა თქვენი კანდიდატურებიო წარმოადგინეთო ვინ გინდათო რომ იყოს მღვდელმთავარი ოღონდო არ მიაქციოთ ყურადღებაო არც მის თამომავალ გვარიშვილობასო რა ესეთი გვარის წარმომადგენელია არც მის სიმდიდრესო არც მის ნასწავლობასო ეხლა ხალხი უსმენს და ფიქრობს რომ მაშინო თუ ეგრეა საქმეო აი ალექსანდრე მენახშირე იქნებაო მღვდელმთავარიო თუ ეგეთი გინდათო რომ არც განასწავლი და არც დიდარი და არც დიდი გვარიშვილობის ქონა ანუ ესე აუჩად ყავდა თაგდებულ ეს ალექსანდრე მენახშირე რომელიც მთელი დღე ესე გამურული დადიოდა წმინდა გრიგოლმა ჩათვალა რომ ეს ღვთისგან იყო ეს ნათქვამი და ტყუილად არ იქნებოდა აბა მოიყვანეთო ალექსანდრე მენახშირე მოიყვანეს და ამ მღვდელმთავარმა ცალკე გაიყვანა და რაღაც შეკითხვები დაუსვა სახარებიდან ძველი თუ ახალი აღქმნა რაღაცები კითხა და აღმოაჩინა რომ ეს თურმე ძალიან განსწავლული და განათლებული კაცია. მარტო ნასწავლი კი არა, თან განათლებული ეს ორი სხვადასხვა რამე. მერე წაიყვანეს, დაბანეს, გაასუფთავეს ეს ალექსანდრე და მოიყვანეს და ხალხის წინაშე წარადგინეს. თუმცა მანამდე ეკითხება ცალკე წმინდა გრიგოლი რომ შეატყო რომ ეს უბრალო კაცი არ არის. ეკითხება ვინ ახარ, საიდან, როგორ და თურმე რა აღმოჩნდა. ეს ძალიან ნასწავლი და განათლებული კაცი გადაწყვეტს რომ ესე იგი აი ეს სიგლახაკეში და სხვების დაცინვაში იცხოვროს. თორემ მას ჰქონდა დიდი შესაძლებლობა, როგორც თქვა, დიდი კარიერა ჰქონოდა, მაგრამ ამ ყველაფერზე უარი თქვა. იმისათვის რომ ესე თავმდაბალი ყოფილიყო და მაგრამ ღმერთმა სწორედ ესეთი აღამაღლა და ყველას წინაშე რომ წარადგინეს და ხალხი მას შეკითხვებს უსვავდა და ის პასუხობდა ხალხი გაკვირვებული უსმენდა. ნუ თუ ამას ამ ხელა და ასეთი ცოდნა ჰქონდა და ჩვენ შორის ცხოვრობდა, როგორც ყველაზე უფრო მეტად დასაცინი და აუჩა დასაგდები. გესმით? ისე რომ რაც უფრო ადამიანი თავს დაიმდაბლებს, ღმერთი უფრო მეტად აამაღლებს მას და სწორედ ის აკურთხეს კომანის ეპისკოპოსად. და ის ძალიან ბრძნულად და დიდი მონდომებით განაგებდა თავის სამწყსოს. ეკლესიაში სიარული მეზარება ეს ჩემნაირი ყოფილა მე აქეთ გადმოდით და ვილაპარაკოთ ესე იგი ჩემი მოვრიგდებით და ცუდი ფიქრები მომდისო იცი რა არის რომ გეზარება და რომ აკეთებ ეგ არის ვაჟკაცობა ესე იგი გილოცავთ რომ გეზარებათ ეხლა ეს ცოტა ვიმილის მომგვრელად ჩანს მაგრამ მოდი დავფიქრდეთ დაუშვათ აი მე ვეუბნები ხოლმე ბავშვებს რომ სიზარმაცეს აქვს ერთი კარგი თვისება. ერთი კარგი თვისება. რა თვისება შეიძლება იყოს? დაუშვათ დილით ადრე ადგომა გეზარება. მეორე ადამიანს ეხალისება. ეს ორივე დილით სკოლაში უნდა წავიდნენ. ორივე თუ ერთ დროს ადგება მაინც. ვის უფრო მეტად ჩაეთვალა რომ ვინ უფრო მეტი იშრომა? ვინ მართა? ვისაც ეზარებოდა ხო მართალია? დაუშვათ ყავს ორი მეგობარი. ერთი მე ვარ, მეორე დაუშვათ სხვა. მე კარგი გამოძინებული ვარ, გამოკვებილი და მეორე ძალიან დაღლილია და უძილო. აი გოგონა მოვიდა და რა ქვია სახელი? უკან, ელენე? ორივენი მოხვედით დაუშვათ. ორიანი ელენე და ბარბარე მოვიდნენ და ჩვენ გვთხოვა რომ იქნება გამოყვეთ სადღაც აი რაღაც შორს მიდიან
მე ხლა კარგი გამოძინებული და ნაჭამი ვარ და რატო არ გამოვისეირნებ? კარგი წამოვალ. ის დაღლილი და მშიერი და ისიც ამბობს, კარგი წამოვალ. ანუ იმას ეზარება, მე არ მეზარება, მე ხალის რომელთვის უფრო მადლი იქნება. ვისაც ეზარება, იმან ხო მეტი უნდა გააკეთოს, ეგრე არ არის. ვისაც ეზარება ადგომა და მაინც წამოხტება, ეგ არის. ვისაც ეზარება ტაძარში მისვლა და მაინც მივა, ეგ არის ბიჭობა, ეგ არის ვაჟკაცობა, ეგ არის სიმამაცე, გესმით, მაგაზეა ლაპარაკი. თან ახლა მეორე მხრივ რო შევხედოთ, დაუშვათ ერთხელ დაგეზარა ტაძარში წასვლა და არ წახვედი. აი წარმოიდგინეთ, რომ სიზარმაცე არის არსება. რაღაც არსება რო იყოს და სიზარმაცე ერქვას. აი მოვიდა შენ დაგიყოლიოს, დაგითანხმოს. არ ჩანს ოღონდ ეს სიზარმაცე. მოვიდა შენთან და გითხრა რომ მოდი დღეს არ წახვიდე ტაძარში. შენ დაუჯერე, კარგი, არ წავალ და ვარლას დარჩი. მე მეორე დღესაც შენთან მოვა. იმიტომ რომ შენ იმის ჭკუაზე ხარ უკვე. მეორე დღესაც გეტყვის თუ მეორე კვირას თუ მესამე კვირას და კიდე არ წახვალ. მაგრამ შენთან თუ მოვიდოდა და გეტყოდა რომ არ წახვიდე, მოდი დღეს გადადე და სხვა დროს წადე. და შენ რო ეს აზრი შეამჩნია რომ მოვიდა, მაშინვე ჩაცმას თუ დაიწყებდი და წახვიდოდი ტაძარში. ეს სიზარმაცე ცოტა გაკვირვებით შემოგხედავდა, ეს ვინ ყოფილა კაცო, მე რას ვეუბნები და ამა პირიქით გააკეთა. მე იფიქრებს, მოდი მეორეთიც ვწდი, იქნება რაღაც შეცდომა მოხდა. მეორეთიც მოვიდა, აზრი მოგივიდა რომ მოდი არ წახვიდე. მაშინაც მაშინვე ჩაიცვი და დააპირე წასვლა. და მე ეს შენი სიზარმაცე მიხვდება რომ მე ამასთან ვერაფერს ვერ გავაწყობ, ეს მე არ მიჯერებს. წავა და ვინც დაუჯერებს იმასთან მივა მერე. მაგრამ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ახლა, ჩვენ ხო არა ვართ ის, ვისთანაც მოუხშირა მან მოსვლა. ჩვენ ხო არა ვართ ის, უნდა დავაკვირდეთ და თუ აღმოაჩენთ რომ ჩვენ ვართ, მაშინვე უნდა გააგდოთ, რომ სიზარმაცე რომ კარგს არაფერს არ მოუტანს ადამიანს, თავისთავად ცხადდება. ისე რომ ცოტა უნდა გაიჭირო, რომ გეზარება უნდა გააკეთო. ქრისტიანი როგორ უნდა გახდეთ? ჩვენ ხო ვისაუბრეთ, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ქრისტეს მიუბაძოთ. ჯერ გამოვიკვლიოთ, აი საბავშვო სახარებები ხო არსებობს. საბავშვო ბიბლია არსებობს. აი მშობელი ძალიან კარგად იქცევა, რომელიც ძილის წინ უკითხავს ბავშვებს. მიუხედავად ასაკისა, რა ასაკისაც არ უნდა იყოს. გულისხმობ პატარებს. როდესაც ჩვენ კითხულობთ ქრისტეს შესახებ, ჩვენ ვიცით როგორია ქრისტე და რაში უნდა მიუბაძოთ. ჩვენ თუ ვეცდებით რომ მიუბაძოთ ქრისტეს, ეგ იქნება რომ ჩვენ ქრისტიანები გავხდებით ნელ-ნელა. კი, ჩვენ ყველანი მოვინათლეთ, მაგრამ ყველა ვცხოვრობთ ქრისტიანულად. რატომ გვიშვებს ღმერთის სირთულეებს და განსაცდელებს და ვისაუბრეთ? იმიტომ რომ ჩვენ გავიწვრთნათ და კარგი ქრისტიანები გავხდეთ. თუმცა ქრისტიანობას სიტყვა კარგი აღარ ჭირდება. ქრისტიანობა უკვე კარგია. ან არის ადამიანი ქრისტიანი, ან არ არის. რატომ არის რწმენა მნიშვნელოვანია? შეგიძლიათ თქვათ, რატო არის რწმენა მნიშვნელოვანი? რატო არის რწმენა? როგორ? აუწიოთ, ირაკლი, აუწიოთ ცოტა. აუწიოთ ცოტა. აბა, რატო არის? აი, რა კარგი ყოფილა. მოვიდა ხასიათზე მიკროფონი. მე ისედაც დაბალი ტემბრი მაქვს ხმისა და კარგია რომ აუწიეთ. რატო არის რწმენა მნიშვნელოვანი? რწმენა მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ადამიანი არის იმედიანად და ადამიანი არის ძლიერი, როდესაც იცის, რომ მარტო არასოდეს არ არის. მარტო არასოდეს არ არის ადამიანი. მან იცის, რომ ღმერთი მის გვერდით არის. აი სამწუხაროდ არის ხოლმე ასეთი შემთხვევები, რომ მორწმუნე ადამიანი დავუშვათ აი ვიღაც გარდაეცვალა საყვარელი ადამიანი. მორწმუნე ადამიანი მაინც უფრო იმედიანად არის. მორწმუნე ადამიანისთვის ეს იმედი თითქოს უფრო ნაკლებია, უფრო უჭირს მეტად. განა არ უწუხარებს, მორწმუნეც უწუხარებს და ურწმუნოც, მაგრამ მორწმუნე მიცის, რომ იქ არ შეწყვეტილა მისი არსებობა.
მორწმუნე მიცის, რომ მისი სიცოცხლე გრძელდება მარადისობაში. და ისიც იცის მორწმუნემ, რომ თვითონაც აქ დროებით არის და არ მიეჯაჭვება ზედმეტად რაღაცეებს, იმიტომ რომ იცის, რომ ეს დროებითია. ამიტომ ძლიერია მორწმუნე. მორწმუნე მიცის, რომ ღმერთი ყოველთვის უყურებს და ამიტომ უფრო თავშეკავებულიც არის. იცის, რომ ღვთის წინაშე მოუწევს წარდგომა. და საბოლოო ჯამში გამოდის ის, რომ რო აღარ განმორწო შეკითხვების სიმრავლის გამო, გამოდის ის, რომ მორწმუნე უფრო თავშეკავებული და წმინდად მაცხოვრებელია და თან უფრო იმედიანიც არის. მორწმუნეში უგულისხმობ აი ამ სიტყვის სრული გაგებით. ის კი არა, მორწმუნეში არ გულისხმობ იმას, მარტო პირჯვრის გადაწერა რო ისწავლა და რო გონია, რომ ეხა მორწმუნეა სანთელია ანთო და არა. ვინც ყოველდღიურობაში ცდილობს, რომ ქრისტეს მიბაძოს, აი ეს არის მორწმუნე, ვინც მარხულობს ამის გამო, ვინც ლოცულობს, ვინც მინდა წერილს კითხულობს. რომელ ეკლესიაში ხართ? ჩვენ ვართ ფერისცვალების ტაძარში, ქალაქი გორი. როცა არ გინდა ადამიანს რომ დასცინო, რა უნდა ქნა, რომ აირიდო თავიდან. რა არის? შეიძლება შემთხვევით ადამიანზე გაგეცინოს. აი ვიღაცა წაიქცა და შენ გაგეცინა. ნუ ხდება ახლა, მაგას შენ ხო წინასწარ არ გეგმავდი რომ გაგცინებოდა. თან შეიძლება ისე სასაცილოდ წაიქცა რომ მართლა გაგეცინა, მაგრამ თუ შეატყე რომ რაღაც შეურაცხყოფილად იგრძნო თავი. ესეც ხო ადამიანური მომენტია, რომ მიხვიდე და უთხრა, მაპატიე ჩემო ძმაო, ჩემო დაიკო, რომ მე არ მინდოდა გამეცინა და შენ ამის გამო შეურაცხყოფილად ნოიგრძნობ თავს. ესმის, მაგრამ ახლა წინასწარ რომ დაგეგმო, რომ ვიღაცა უნდა დასცინოთ და რაღაცა ეს ძალიან ცუდი რამეა, ეს ამაზრზენი რამეა. არ შეიძლება. სამწუხაროდ მომხდარა ისე, რომ ადამიანისთვის ესე დაუცინიათ და იმ ადამიანს, ვისაც დასცინეს, მერე თავის თავს რაღაცეები ავნო. გესმით? ახლა წარმოედგინეთ ჩვენი დაცინვის გამო ვიღაცამ რო თავის თავს რამე უბედურებაში ამთხვიოს. როგორი ალბავი იქნება მერე ჩვენთვის. ეს ძალიან მძიმე იქნება. რას ნიშნავს სინამდვილეში ღმერთის შიში და რითგან სხავდება იგი ჩვეულებრივი შიშისგან? როგორც წმინდა მამები ამბობენ, სხვადასხვა საფეხურები აქვს ღვთის შიშს. დამწყებთა შიში ასეთიაო ამბობენ. ადამიანი ცოდვას არ ჩაიდეს, იმიტომ რომ რამე უბედურება არ შემემთხვეს. აი დავუშვათ, ეშინია რომ რამე რომ მოიპაროს, მერე რამე ან სახში ხანძარი არ გაჩნდეს, ან რაღაცა ეს, ან ფეხი არ მოუწდეს, ან რაღაცა ესეთი ადამიანური შიში. აი ცუდად არ ვიქცევ, იმიტომ რომ მერე მეც რამე არ მომივიდეს. მეორე შიში არის ის, რომ ადამიანს ეშინია ღმერთის კეთილგანწყობა მისადმი არ დაიკარგოს. აი ძალიან კარგი მაგალითია, დავუშვათ, ადამიანს მეუღლისა ხო არ ეშინია. ადამიანს მეგობრისა ხო არ ეშინია. მაგრამ ადამიანს რისა ეშინია, იცით? მეგობრის კეთილგანწყობა რომ დაიკარგოს ჩვენს მიმართ. რომ მეგობარმა თქვას, რომ აი დავუშვათ ისეთი რამე გავაკეთო მე, რომ მეგობარმა მერე ცუდად შემოვხედოს. მეუღლემ ცუდად შემოვხედოს, გესმით? მისი სიყვარული ჩემს მიმართ რომ განელდეს, ჩემი ცუდის აქციელის გამო. აი მაგისი ეშინია ადამიანს და თუ ადამიანს ეშინია ღვთისა, აი ასე რომ მე ღმერთს ხო უყვარვარ და არ მინდა რომ ღმერთმა ცუდად შემოვხედოს, გესმით? ეს არის მეორე საფეხური, მაგრამ მესამე საფეხური არის უკვე სიყვარული. მე არც რაღაცა უბედურებისა მეშინია, არც იმისა რომ მისი კეთილგანწყობა დაიკარგოს, არამედ მე იმიტომ ვაკეთებ, რომ ის მიყვარს. აი ეგ არის სრულყოფილება. და სადაც უკვე ეს სიყვარული, იქ შიში აღარ არის. და ეს იწოდება სრულყოფილ შიშად, რომ შენ გიყვარს და იმიტომ აკეთე. განა იმიტომ ერიდები მოპაროს, რომ უბედურება შეგემთხვეს. ან იმიტომ ერიდები მოპაროს, რომ მეგობარმა თქვას, რომ ეს როგორი ყოფილა. არამედ იმიტომ, რომ ის გიყვარს და ვინც გიყვარს, იმას არ მოპარა. რამდენი რელიგიური ქვეყანა არსებობსო? ყველა ქვეყანა თავისებურად რელიგიურია, ზოგს ასეთი რელიგია აქვს, ზოგს ისეთი რელიგია. რამდენი წლის არის უფალიო?
უფალი იესო ქრისტე, როდესაც ჯვარზე გაეკრა, იყო 33 წლის. და ისე კი მას არ აქვს არც დასაბამი და არც დასასრული. ეს არის საუკუნო არსი, ასე იწოდება, საუკუნო არსი, რომელიც არც არასოდეს დაწყებულა და არც არასოდეს დამთავრდება. თავისთავად ცხადია, ეს ჩვენი გონებისთვის მიუწვდომელია, რაზეც ვამბობთ, მაგრამ ეს მოცემულობაა და ესეც ადამიანმა რწმენით უნდა მიიღოს. ზოგი შეკითხვები მეორდება და ამიტომაც მეორედ აღარ დაგღლით ამით. მასწავლებლების როლს როგორ ხედავთ ბავშვების აღზრდაშიო და მასწავლებლების როლი მე ვფიქრობ ძალიან დიდია ბავშვების აღზრდაში. მით უმეტეს დღევანდელ დღეს და რატომ მაინც და მაინც დღევანდელ დღეს. ყველაზე დიდი მასწავლებელი არის მშობელი თავისთავად. ამაზე დიდი მასწავლებელი არ არსებობს და არც არასოდეს არ იქნება. მაგრამ დღევანდელი დღე სამწუხაროდ ხასიათდება იმითაც, რომ დღევანდელი ეპოქა თუ ხასიათდება იმითაც, რომ მშობლებს აღარ გვცალია შვილებისთვის. აღარ გვცალია სამწუხაროდ, აი ვერ ვიცლით იმდენი დრო გამოვყოთ შვილისათვის, რამდენიც მას ჭირდება. თითქოს ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ თავარი გრჩება მერე უკან. ამიტომაც დღევანდელი მისია და როლი მასწავლებლისა განსაკუთრებით დიდია ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რომ მასწავლებელი იმისთვის არის სკოლაში, რომ ბავშვს ასწავლოს. ასწავლოს მარტო ქიმია, ფიზიკა და მათემატიკა კი არა. ასწავლოს ადამიანობა. პირველი ეს ასწავლოს. და თუ ამას ასწავლის, იმის მერე ყველა იმ საგანს უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ თუ ჩვენ ადამიანს, ადამიანობას არ ვასწავლით და ვასწავლით მხოლოდ ამა თუ იმ საგანს, ეს ადამიანი შეიძლება საბოლოო ჯამში ტირანად მოგვევლინოს. ბევრი რამე იცოდეს, მაგრამ თავარი არ ქონდეს. აი გულმოწყალება არ ქონდეს. ეხლა მოწყალე კაცის ხელში დანა პურს დაჭრის და ვიღაცას დააყურებს. მაგრამ გულქვა კაცის ხელში ის დანა ბევრ უბედურებას მოიტანს. აი ესევეა ის ცოდნაც. ის ცოდნა იგივე იარაღია და გააჩნია ეს იარაღი ვის უკავია ხელში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სკოლის მთავარი მიზანი არ არის ის, რომ ნასწავლი ადამიანი გამოვიდეს იქიდან. სკოლის მიზანია, რომ იმ სკოლიდან გამოვიდეს ადამიანი და თუ რომელიმე სკოლა ამას არ ემსახურება, ის სკოლა ჯობია, რომ საერთოდ გაუქმდეს. აი ესე ჯობია. კარგი იქნება, რომ გაუქმდეს. გამოგიშვება სულ ყველასთან. აღარც გაკვეთილებს მოგთხოვენ და აღარც აღარ ვარ. რომელი ქვეყნიდან წამოვიდნენ პირველი ბერები? სხვათა შორის ბავშვებო, მოციქულთა უმრავლესობა, უმრავლესობა შეიძლება არა, მაგრამ იყო ისეთები, რომლებსაც მეუღლე არ ყავდათ და ფაქტიურად პირველივე საუკუნეებიდან გვხვდება ადამიანები, რომლებიც ქალწულებით ცხოვრობდნენ, ოჯახებს არ ქმნიდნენ. მაგრამ ასე მასშტაბურად, რომ ბერმონაზნობის ინსტიტუტი ფართოდ გავრცელდა, ეს უკვე მეოთხე საუკუნეს უკავშირდება და პირველი ასეთი დიდი განდეგილი მამა იყო ანტონი დიდი. ასევე იყო პავლე თებაიდელი. ესენი ეგვიპტელები არიან. თებაიდა ზემო ეგვიპტე, ეგ დიდი სამოღვაწეო ადგილები იყო. მაშინ ეგვიპტე ქრისტიანული ქვეყანა იყო. ახლა ვიცით, რომ მუსულმანური ქვეყანაა, მაგრამ მაშინ ქრისტიანული ქვეყანა იყო. ასევე იყო წმინდა პახუმი დიდი, რომელმაც უკვე მონასტრული ცხოვრებას ჩაუყარა საფუძველი. როდის არის სამოთხე? სამოთხე არის მაშინ, როცა ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. როცა ჩვენ ერთმანეთზე ვზრუნავთ. ეს ოჯახში იქნება, კლასში იქნება, ხატვის თუ ხატწერის წრეზე იქნება. და ჯოჯოხეთი არის მაშინ, როდესაც ჩვენ ერთმანეთი არ გვიყვარს და მარტო საკუთარ თავზე ვფიქრობთ. ისე რომ სამოთხე და ჯოჯოხეთი სადღაც როდის კი არ იწყება, ეგ უკვე დაწყებულია. აი მაგალითად ადამიანს რო გულში სიხარული აქვს, ვანა სამოთხე არ არის. ადამიანს რო გულში მწუხარება აქვს და სინდისი ქეჯნის, ვანა ჯოჯოხეთის ნაწილი არ არის. ისე რომ აქვე იწყება. და ყველაფერი არის ადამიანის ხელში. ადამიანს ღმერთმა მისცა არჩევანი.
ეს სულ მიყვარს ხოლმე ამის მოყოლა. ერთმა კაცმა დაიჭირა რაღაცა მწერი და მიდის გაუგიარო ერთი ბრძენი კაცი არსებობს, რომ სულ ყველა შეკითხვაზე პასუხი აქვსო და ამ სულელმა, რომელმაც ეს მწერი დაიჭირა, გადაწყვიტა, რომ ის ბრძენი გაებრიყვებინა. აბა ერთი ვნახოთ, როგორი ბრძენიაო და თავში რაღაცა მაგარი აზრი მოვიდა. თვითონ რო ფიქრობს, რომ მაგარი აზრი მაქვს, ეხლა ნახავთ ხალხის წინაშეო, როგორ გავასულელებ მაგ კაცსა და მიდის ესე მწერი უჭირავს, ცოცხალი მწერი უჭირავს და ფიქრობს, ეხლა ამ ბრძენს შევეკითხები. ეს ცოცხალია თუ მკვდარი, ხელში რაც მიჭირავს. თუ იტყვისო ცოცხალიაო, მოუჭერ ხელსა და მოკვდებაო და ხალხი იტყვის, აბა ეს რანაირი ბრძენი ყოფილა. თუ იტყვისო რომ მკვდარიაო, არ მოუჭერ ხელს და ვაჩვენებ რომ ცოცხალიაო და მაშინაც ხოდა მივიდა ამ ბრძენთან და ეკითხება, ეს ცოცხალია თუ მკვდარიო და ბრძენმა უთხრა, ყველაფერი შენს ხელშიაო. ხო ყოფილა მართლა ბრძენი. და ის ბრძენი ჩვენს გვეუბნება, ყველაფერი შენს ხელში. შენ აირჩევ რომ სამოთხეში იყო და ეცდები იქნები სამოთხეში. თუ აირჩევ რომ ჯოჯოხეთში იყო, სამოთხეში ძალით არავინ არ წაგიყვანს. ოღონდ სამოთხე არ იწყება მეორე ადამიანით, რას გულისხმობ? შენ ასე უნდა მომექცეო, ასე კი არ იწყება. შენ მხოლოდ და მხოლოდ შენს თავს უნდა მოსთხოვო, რომ სხვის მიმართ იყო ესეთი. სხვისთვის გააკეთო რაღაც. მოდი ჯერ შენ გამიკეთე და მერე მეც გაგიკეთებ, ეგ არ არის სამოთხე. სამოთხე ის არის, მე შენ გაგიკეთებ, მე შენ ვეცდები რომ შეგიყვარო და შენ გეყვარები თუ არა, მე ამაზე არ ფიქრობ. იმიტომ რომ ეს ჩემი სამოღვაწეო ასპარეზი არ არის, რომ შენ მე გიყვარდე. ჩემი ასპარეზი ის არის, მე მიყვარდე. მე ვიყო შენი ერთგული. აი ეს არის ჩემი ასპარეზი, ჩემი საშრომი ეს არის. მაგალითად არის რაღაც, რაც მაბრკოლებს, რომ მოძღვარს აღსარება ჩავაბარო და ვერ ვაბარებ. მაგრამ ხატებთან სახში ჩემთვის ღმერთს შევთხოვე პატიება. შეიძლება თუ აუცილებლად მამაოს უნდა ჩავაბარო აღსარებაში, რომ მოვინანიო. სხვათა შორის მე მქონია ესეთი შემთხვევები პატარაობაში და ძალიან მიჭირდა ხოლმე ზოგ შემთხვევაში ახლა რაღაცა რომ მეთქვა მოძღვართან აღსარებაში და აი ჩემი პატარა გამოცდილებას გეტყვით რომ ხატებთან მეც მივდიოდი და ვეუბნაოდი უფალო შენ შემეწია რომ ხო შენ დაგვიდგინე რომ აღსარება თქვა და შემეწია რომ ნუ დამტოვებ რომ ვერ თქვა ეს რაღაცა აღსარებაში ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ვეადრებოდი რომ შემეწია რომ მივიდე მოძღვართან და ვთქვა და არასოდეს არ დაუტოვივარ ყოველთვის მეძლეოდა იზალა აძალაც მე ამ აღსარებას მათქმევინებდა და მე აღმოვაჩენდი რომ აი როგორც ჩიც რო გალიდან გაუშვებ და გაფრინდება ლაღად აი ესე რომ დაისვენ იმიტომ რომ უთქმელი ცოდვა როგორც წმინდა მამები ამბობენ აი წარმოიდგინეთ რომ უბეში რომ მორიელი გიზის და რომ გაწვალებს აი ესე გაწვალებს ეს უთქმელი ცოდვა ვინც ეს შეკითხვა დასვა უბრალოდ თავის თავს დააკვირდეს თქვენ კი მიხვედით ხატებთან იქ თქვით ეს ცოდვა მაგრამ ის მორიელი ხო ისე უბეში ზის ხო არ გასვენებს და ეგ რომ ასე არ იყოს არც ეს შეკითხვა არ იარსებებთ ეთყობა ისე აწუხებს ადამიანს და მაგრამ თქვენ აღმოაჩენთ როდესაც მოძღვართან მიხვალთ და აღსარებას იტყვით რომ ის წუხარება ის რაც გაწუხებთ ის აღარ არის და ამითიც მიხვდებით რომ იმ აღსარებაში რა ხელა მადლია ასეთი რამეც შეგიძლიათ გააკეთოთ მოძღვართან მიხვიდეთ და უთხრათ მამო არსებობს რაღაცა ისეთი ცოდვა რაც მაქვს და რის თქმაც მე ვერ გამიბედია აქამდე. აი ესეც ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი იქნება. ყოველ შემთხვევაში იმ ცოდვის თქმამდე უნდა თავი შეიკავოთ ზიარებისგან, არ უნდა ეზიაროთ. თავში რაც თქვით, ხო გახსოვთ, ერთი რომ მოძღვარი უნდა გიშვებდეს ზიარებას და მეორე შენი სინდისი. და იმ უთქმელი ცოდვის გამო სინდისი არ გიშვებს. ჯობია არ ეზიარო. მაგრამ მოძღვარს თხოვო რომ აი ესე და ასე ვარ და მოძღვარიც მოგეხმარება რომ თქვა ეს აღსარებაში. არ შეგეშინდა ზოგს ეშინია იმის გამო რომ მოძღვარი ჩემს მიმართ თავბეჭდილებას შეიცვლის. მე როგორც სასულიერო პირის მხრიდან მინდა გითხრათ რომ მოძღვარს უფრო მეტი თანაგრძნობა და სიყვარული უჩნდება იმ ადამიანების მიმართ ვინც გულწრფელია თუნდაც დიდი ცოდვა ქონდეს ჩადენილი. ესმით ამიტომ გულწრფელად უთხარით მოძღვარს რაც გაწუხებდა თქვენი გული დაისვენოს. ერთი ესეთი შემთხვევა იყო
მე უკვე ეკლესიაში დავდიოდი და ჩემი თანაკლასელი ერთი გოგონა მოვიდა და რაღაცა სკამზე ვისხედით ტაძარში ვსაუბრობდით და ის მეუბნეოდა რომ რაღაცა არისო რასაც ვერ ვეუბნევიო ცოდვაშიო და ახსარებაშიო და ნერვიულობდა და მე ურჩიე რომ წადი მეთქი ახლა ხო შენ ნერვიულობ და წადი მოძღვარს უთხარი მეთქი რაც გაწუხებს და რაც ცოდვა გაქვს და მერე ეშმაკმა ინერვიულობს მეთქი სინამდვილეში ჩვენ ეშმაკი გვაქეზებს რომ არ ვთქვათ ეს სიცხვილეა და რამდენჯერმე დაშვებულ ერთსა და იმავე ცოდვას გვაპატიებს თუ არა უფალი. თუ ჩვენ თვითონაც ვერ პატიობთ საკუთარ თავს. ცირა არის საკუთარ თავს რო ვერ პატიობთ, ეგ მაინც და მაინც სინანულის ნიშანი არ არის. ეგ უფრო ამპარტავნების ნიშანია ხოლმე ზოგ შემთხვევაში. რატო ამპარტავნების ნიშანი? ჩვენ ვამბობთ რომ მე როგორ მომივიდა ეს, მე ეს არ უნდა მომსვლოდა და ვინა ვართ რომ არ უნდა მოგსვლოდა. რაგანა ისეთი დიდი ვართ რომ ცოდვა არ უნდა მოგსვლოდა და ისეთ დიდ მოღვაწეებს მოსვლიათ ცოდვა და ამიტომ შენ თავსაც უნდა აპატიო. ან შენ მიხარო შენ თავს პატიობ ან ვერ პატიობს. ერთადერთი მომტევებელი ჩვენთვის არის უფალი. და ზოგჯერ ასეც ხდება რომ ადამიანი რაღაცა ცოდვას რო ჩაიდენს, ეშმაკის აზრები მოგდის, რომ ეს სანამ ჩაიდენ გაქეზებს, რომ მიდი ჩაიდინე ღმერთი მოწყალეა, მე ახსარებაში იტყვი. და რომ ჩაიდენ ცოდვას, მე გეუბნეო რომ ღმერთი სამართლიანია და ეხლა დაგჯის ამ ცოდვის გამო. მაგრამ სინამდვილეში ღმერთი მოწყალეა ყოველთვის. ამიტომ როცა ფიქრები მოგდის რომ ღმერთი არ გაპატიებს, ეს ეშმაკისგან არის ეს ფიქრები. და უნდა უთხრა ეშმაკს, როგორც მინდა პარისი ათონელი ამბობს, მე შენ წინაშე კი არ შემიცოდავს. მე ჩემი ღმერთის წინაშე შევწოდე და ის მოწყალეა და მაპატიებს. თუმცა ღმერთის გულმოწყალების გამო ცოდვის ჩადენა ეგ არასწორი საქციელი. ჩემი შვილი როგორც კი სახლიდან გადის, ამეკვიატება ფიქრი რომ ცუდი რამ უნდა დაემართოს, რას მირჩევთ, როგორ მოვერიო ამ ფიქრს. მოძრაობს მანქანითო. თქვენ უნდა ილოცოთ. მეც ასე ვარ ხოლმე, ვლოცულობ ხოლმე ჩემი შვილებისთვისაც და მეუღლისთვისაც. აი გულში მაგალითად სადმე მიდიხარ, სახლში ხორჩება, დედა ხორჩება სახლში და დავუშვათ იქ ნამცხვარს აწყობს თუ ჭურჭელს რეცხავს თუ სახსალაგებს. დავუშვათ შვილებს გიათ გიორგი და ვახტანგი. იტყვის უფალო იესო ქრისტე, შეიწყალე მონახტისა გიორგი. უფალო იესო ქრისტე შეიწყალე მონახტისა ვახტანგი. მე თავის თავზე ილოცოს, მეუღლეზე ილოცოს. მე ისე იმაზე და ნახავს როგორი ნუგეში ექნება გულში. რატო? იმიტომ რომ კი აღარ ნერვიულობს. ნერვიულობა საქმეს კი არ შველის. არამედ იმას, ვინც ყველგან არის და ყოვლადძლიერია, იმას ჩააბარებს თავის შვილებს. უფალო შენ იზროდა, მე აქ ვარ, ჩემი შვილი სად არის, ეხლა არ ვიცი, მაგრამ შენ ხო იცი სადაც არის. შენ ხო ყველგან ხარ, ამიტომ დაიფარე იქ სადაც არის. როდესაც ამას გააკეთებს, აი მე ჩემი პატარა გამოცდილებიდან გეტყვით, ამ დროს გულში რაღაცა ნუგეში არის. რომ შენ კი არ შეგიძლია იქ ხელი შეეხო სადაც არის და რაღაც მოაგვარო, მაგრამ ღმერთს შეუძლია რომ ეს გააკეთოს. და ღმერთი კიდევ თავის მოიმედეს იმედებს არ გაუცრუებს. რა არის ყველაზე რთული მცნება ქრისტიანობაში? ქრისტიანობაში ჩემო ძვირფასებო ასე რომ შევხედოთ, არც ერთი მცნება არ არის რთული. ყველაზე რთული ის არის, რაც უშუალოდ ჩვენ გვეხება. მაგალითად, მე ვარ მრისხანი ადამიანი. ჩემთვის ყველაზე რთული ეს არის, რომ სიმშვიდე შევინარჩუნო. მაგალითად, მე ვარ ნაყროვანი ადამიანი, ანუ ბევრის და გემრიელის ჭამა მიყვარს. ჩემთვის ყველაზე რთული მარხვის მცნებაა. გესმით? ანუ ვისაც რა უჭირს, ის არის ყველაზე რთული მცნება. დავუშვათ მე არ მიყვარს საერთოდ საჭმლის ჭამა.
ჩემთვის მარხვის მცნება ისეთი ადვილია, რომ მეტი არ შეიძლება. მაგრამ ქრისტიანული მოღვაწეობა ის არის, დაიწყო იმ უნებების მოკვეთა, რომელიც უშუალოდ შენ გებრძვის. ყველას თავისებური აქვს ასეთი, ცუდი მიდრეკილებები. ამის გარეშე არც ერთი არ ვარ. ამიტომ ყველა იქიდან უნდა დაიწყოს, რომელიც მას ებრძვის. მამა მოსულა რა. მამა დაგლოცეთ, ახლა შეგამჩნიეთ. რა არის ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც ახალგაზრდები უშვებენო? თქვენ როგორ ფიქრობთ? რა არის ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც ახალგაზრდები უშვებენ? ახალგაზრდებო, რას ფიქრობთ? რა არის ყველაზე დიდი შეცდომა? მშობლებთან? კონფლიქტი. მშობლებთან კონფლიქტი? მშობლებს რო ვეურჩებით. რატოა ეგ საერთოდ შეცდომა? აი მშობლებს რო ეკამათები, რატოა ყველა ახალგაზრდას მოსდის? სხვათა შორის იცი რა აღმოვაჩინე? შეიძლება თქვენ იცით ეს, მაგრამ ჩემთვის როცა აღმოვაჩინე ეს, მაშინ აღმოჩენა იყო. ადამიანი, რომელიც მიჯაჭვულია ტელეფონებზე, მას განსაკუთრებით უჭირს საერთოდ მშობლებთანაც და ადამიანებთანაც მშვიდი ურთიერთობა. ძალიან უჭირს. და ადამიანი, რომელიც იქ ხეს დარგავს, იქ გათოხნის, იქ დაბარავს თუ შეწავ მიწასთან აქვს ურთიერთობა. ასეთი ადამიანის შინაგანი მდგომარეობა სხვანაირია. ესეც სხვანაირი მშვიდი ურთიერთობები შეუძლია. აი იმ ტექნიკასთან მიჯაჭვულ ადამიანს ესეთი არ შეუძლია. ანუ ადამიანი რაც უფრო ახლოს არის ბუნებასთან, იქ ვიღაცას ლეკვი ყავს, იქ ვიღაცას ბაღი აქვს პატარა, მშობლებს ეხმარება. ეს სხვანაირი ბუნების მქონე ადამიანი ყალიბდება და კი ბატონო, ერთ-ერთი შეცდომა ნამდვილად არის ის, რომ მშობელს ეკამათები და არ უჯერებ და რატო? იმიტომ რომ მის ამდენ წლიან გამოცდილებას შენ კარგავ. და ახლიდან უნდა გამოიგონო ველოსიპედი, როგორც სიტყვია ხო. აი მაგალითად ხო ხარ 13 წლის თუ რამდენი? 13 წლის. აი მაგალითად ჩემი სალიკო არის 4 წლის. ეხლა შენ ხო ადვილად შეატყობ, რომ ამას შეიძლება რაღაც შეცდომა მოვუვიდეს. და შენთან შედარებით მშობელი ხო დიდია, როგორც შენთვის არის პატარა ეს გოგონა, ისე შენ ხარ მშობლისთვის პატარა და შენ იცი რომ რაღაცა შემთხვევებში შეიძლება საფრთხე ემუქრებოდეს. აი მაგალითად ეს დარბის ქუჩაში აქეთ იქით არ გაიხედება, მანქანა მოდის თუ არ მოდის, ველოსიპედით დადის. შენ ხო უკვე ვთქილობ რომ შეიძლება მანქანა მოდიოდეს. ეს ამაზე არ ფიქრობ. ეს მარტო უყურებს ველოსიპედის ბორბალი რო ტრიალებს და უხარია და რო კატაობს. აი ესევე ბევრ რამეზე ჩვენ არ ვფიქრობთ შვილები, მაგრამ ეს ყველაფერი მშობლებს გამოვლილი აქვს და თავისი გამოცდილებით ჩვენ გვიფრთხილდებიან. და ჩვენ თუ გავითვალისწინებთ მათ გამოცდილებას, აღარ მოგვიწევს ხელახლა რომ ცხვირი წავიმტრიოთ და ჩვენივე დაცემებით ვისწავლოთ რაღაც. არამედ მათი გავფრთხილებით ჩვენ რაღაც გადავრჩებით ხოლმე ამა თუ იმ სიტუაციაში. მათი გამოცდილებით. საიდან მოდის ბოროტებაო? ბოროტება როგორც მინდა მამები განმარტავენ, იქიდან მოდის, რომ სადაც სიკეთე იკლებს, იქიდან იქ ჩნდება ბოროტება. ანუ ბოროტებას აქვსო პარაზიტული არსებობა. პარაზიტული არსებობა რას ნიშნავს? თავისთავად არსი არ გააჩნია. ისევე როგორც შედარებას აკეთებენ ხოლმე, სიბნელეს არ გააჩნია არსი. აი ახლა აქ ხო განათებულია ოთახი. თქვენ ვერაფერ ნივთს ვერ შემოიტანთ, რითიც ამ ოთახს ჩააბნელებთ. მაგრამ ჩაბნელებულ ოთახში შეიტან ნივთს, რითიც ამ ოთახს გაანათებ. ხო მართალია? აი ახლა ჩვენ რო აქ ჩავქნათ, ფარდები ჩამოუშვათ და ეს ნათურებით ჩავაქროთ, ანუ სინათლეს შემოსვლის საშუალება არ მივცეთ. აქ სიბნელე დაისადგურებს, ხო მართალია? და ბოროტებაც ეგრეა. იქ სადაც სიკეთე არ არის, ბოროტება იქ ჩნდება.
ყოველგვარი სიკეთის წყარო ღმერთია. რაც უფრო მოშორდება ადამიანი ღმერთს, მით უფრო ბოროტებაში მიდის. და სინანული კიდე იმას ნიშნავს, რომ მოტრიალდე ბოროტებისგან და ღმერთისკენ წახვით. სინანული მაგას უფალი მეორედ მოვაო, უფალი მეორედ მოვა და ჩვენ ყველანი მის წინაშე წავდგებით. და ვიღაცა სიხარულით შეეგებება უფლის მოსვლას და ვიღაცა მწუხარებით. აი მაგალითად ვიღაცამ ვინც ქრისტეს გულისთვის ბევრი მოითმინა, ეს სიხარულით შეეგებება. მაგრამ ვიღაცა ვინც სოდვაში ცხოვრობდა და არ ნანობდა თავის სოდვას, ის ვერ შეხვდება სიხარულით. იმისთვის პირიქით მწუხარება იქნება, იმიტომ რომ მისთვის მარადიული მწუხარება დაიწყება. ამიტომ ჩვენზეა ესეც დამოკიდებული. როგორ შევხვდებით? როგორ დავამტკიცოთ, რომ ჩვენი რელიგია ჭეშმარიტია? ცირა ბევრი რამ შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით ისტორიულადაც და საკუთარი გამოცდილებითაც. ადამიანები ყოფილან, აი მაგალითისთვის ვიტყვი, მე გირჩევთ. წაიკითხოთ ერთ-ერთი ამერიკელი წმინდანის, წმინდა სერაფიმე როუზის ცხოვრება. ახლა წარმოიდგინეთ, ჩვენ ქართველები ვართ, საქართველოში დავიბადეთ, ქრისტიანულად მოვინათლეთ, მართლმადიდებლურად, მაგრამ ამერიკაში 1000 გვარი ტვინ გადაბრუნებული მოძღვრება არსებობს და ეს კაცი ეძებდა ამ ყველაფერს, ეძებდა ჭეშმარიტებას და მისმა გულმა სწორედ იქ დაუდასტურა, სადაც მან მართლმადიდებლური სარწმუნოება მიიღო და ესეთი წმინდანი არსებობს. როგორ მოიქცე იმ შემთხვევაში, როცა შეცდომა დაუშვი და მაგ შეცდომით სხვას გული ატკინა. სინანულის საშუალებით უნდა მიხვიდე და შენდობა უნდა ითხოვო. ჩვენ რო ვინმე გული გვატკინოს, ხო შენ რაღაცნაირად გული მოგილბება რომ მოვიდეს და შენდობა გთხოვოს, მაპატიე რომ ასე მოვიქეც. ჩვენც არ უნდა მოგვერიდეს, უნდა მივიდეთ და შენდობა უნდა ვთხოვოთ. მით უმეტეს ახლა შენდობის კვირა მოდის. ახლა რომ კვირა დღე დადგება, ამას ქვია შენდობის კვირა. ტაძარში ადამიანები რომ მიდიან, იქ ერთმანეთსაც შენდობას თხოვენ. მოძღვარიც თავის მრევლს შენდობას თხოვს. მრევლიც მოძღვარს, მრევლიც მერე ერთმანეთს შენდობას თხოვს და ასე ყველა დამშვიდებული ეგებება სააღდგომო მარხვას და მარხვის დაწყებას. იმიტომ რომ მარხვაზე მეტი არის სიყვარული და ურთიერთობა ადამიანების. უფალი იცით როგორ ამბობს სახარებაში. დაუშვათო შესაწირი მიგაქვსო საკურთხეველზე, აი რაღაცა გინდა რომ შეწირო, ეს მარხვაც წარმოვიდგინოთ რომ არის შესაწირი. ჩვენ ღმერთს უნდა შევწიროთ ეს მოთმინება. და შენ შუაგზაში გაგახსენდეს რომ ვიღაც ნაწყენია შენზე, შენი ძმა ნაწყენია შენზე. ჯობია დატოვო ჯერ ეს შენი შესაწირი რომელიც მიგაქვს, წახვიდე შენი განაწყენებული ძმა შემოირიგო და მერე მიხვიდე და შეწირო. იმიტომ რომ ის ძმა უფრო მნიშვნელოვანია და მისადმი სიყვარული, ვიდრე ნებისმიერი შესაწირავი. სიყვარულზე მაღლა არაფერი არ დგას. დავღალეთ ხო? თქვენი შეკითხვები ამით ამოიწურა. მე არ ვიცი რამდენად დამაკმაყოფილებელი იყო და ყოველ შემთხვევაში თუ რაღაცა ვერ თქვი ისე როგორც საჭირო იყო, აი მამა დავითია ხო? მამა დავითი აქ არის და მე ყველაფერი რაც თქვი შეგიძლიათ გადაამოწმოთ მაინც რომ ყველაფერი ისე იყოს როგორც საჭირო. მამა დავითი ჩვენი საკათედრო წინამძღვარია და ასევე საკვირაო აქვს და ესე აქტიურად ძალიან კარგია. და აი ამდენ ბავშვებს შეუძლიათ რომ იქ მევიდნენ და დიდი სულიერი სარგებელი და ნუგეში მიიღონ. თქვენ გაქვთ ამის შესაძლებლობა და შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. მადლობა ირაკლი მასწავლებელს, მადლობა ქალბატონ ნანას რომ თქვენთან ასე შეხვედრა მომიწია და მადლობა თქვენ რომ ამდენი ხანი მოითმინეთ და გაძელით. შეიძლება კი, ერთი კი არა ამის